მოგესალმებით უფროსო მეგობრებო, ამის დავუნდი The Forest-ის ვიდეოთი და მოკლედ ეს არის The Forest-ი როგორც ხილგვე თამაში, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, ისე ვთქვათ. ჰქონდა ვიდეო გადაღებული, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან დიდი ლაგი ჰქონდა, ამიტომაც ვერ მოეწონა, ვერ კიდე მოეწონა და ისიც კიდე ერთი წლის წინ ამ შაშან. ეს არის ვერსია Publish Alpha version 0.33b და გამოდის ახალი ვერსია მალე. Steam-ზე მაქვს ნაკიდი, ამიტომაც ახალი ვერსიები დამატება ყოველ კვირაში ალბათ, სამეთი აუცი და დავიწყოთ ახალი თამაში, შემდეგ New Game. ანუ შემიძლია ჩვეულოთ ითამაშო. ამ ჩვეულოთ ითამაშო შემიძლია ონლაინში, შემიძლია single player-ში. ონლაინში ბევრი მაქვს თამაშები, მაგრამ სამწუხაროდ არ მომეწონა და ამიტომაც არ ვითამაშე და არ ვიცი მოკლედ მიკროფონს კი არ დამთვალს რომ მოხერხო, იმიტომ რომ ცოტა ცუდად ისმის ხმა, ანუ შრიალი დაიწყოს ხმა მალე და განჩაერთო, იმიტომ რომ ცოტა ცუდი და EBS დროპებია ძალიან ბევრი. აი ძალიან ბევრი თან ლოუზე ვიღებ და 10 EBS-ი ყველა დიდია ამ თამაში. ნუ ჩამოვარდი შემდეგ ბევრი EBS-ები ცოტა იმატებს და თვითფინალში უფრო ცოტა ეს დაამატეს ახალი. კი დაამატეს ახალი კრაუტინგები, რომლებს შეჯობით არ ვიცი, მაგრამ გამიგია რომ ისე ახალი კრაუტინგებია დაამატებული. ორდები ყველაფერი აირია და შეთ ხელაბიჭი ახო მე როგორც ვიცი ამ საერთ ამ თამაში, როცა ჩამოვარდებოდა კაცი ვარდებოდა უკან, აი ერთი კაცი მას ვარდებოდა უკან და როცა ნახულობდი ამ თამაშს, ეს აბორიგენი იყო თეთრი და არა წითელი და ან მწვანე იყო და არა წითელი და არც თეთრი, მაგრამ ეს ხა ახალია და ამიტომაც ბევრი რაღაც არის დამატებული. ახლა 10 EPS მეტი აქვს, ამ 11-12 EPS-ი ნუ რას კაია. ლაგი მექნება და თავი თუ გინდათ კომენტარებში დაწერეთ, რომ ლაგი გაქვთ ეს თასებიო. ლაგი ნაღაც მაქვს, იმიტომ რომ რა ვიცი, მაგრამ ნუ ძლიერ კომპიუტერი არ ამახსი ხა და ამიტომაც ლაგი მექნება ბევრი, ალბათ. Ну, если у тебя всё отрелет, машин лагов, то შეიძლება, а EPS тобя ра, хмана. А, ну, лагов всё, да и. А ты гахсна ძალიან ყავს, потому что ძალიან მაგარი хма აქვს, да, он дрос не ყავს, он гахсна. Это сам будет. Я спинти амида. А если вот в сахис вообще лагов. ეპესი 20 მეტი აქვს, როგორც თავს და რო დავწერ და უკვე ეპესის ვარდება. პრობლემა ცისკოში ბევრი ვიდეო, ძალიან დიდი ხანი უკვე არ დავიდეს ვიდეო და აი თუ გინდათ რომ დავძრო კომენტარებში დაწერეთ და დავდეთ ამ ვიდეოს კომენტარებში ან რამე ვიდეოს უკვე დავიცი ბევრი ვიდეოს დები ხა შეჯობით. მაყურებლის გარჩევა არ ჭირდება, ანუ რა ვიდეო დავდო და მოკლედ კიდე მინდა 400 საბსკრაიბერისთვის დიდი მადლობა გადაგიხადოთ და სპეციალი არ იქნება, 500-ისთვის იქნება სპეციალი, ანუ გავაკეთებ ჩემს Facebook, ანუ არხის Facebook-ს, სადაც დაიდება არხზე დადებილი ვიდეოები და ნუ კიდე შეიძლება რაღაცები დაიდოს, ანუ ისეთი რაც ავი რაღაცები დაიდება მოკლედ ახლა ასე წინასწარ ვერ გეყვით, მაგრამ 100 subscribe-ი გაგვაკლია. რო იცოდეთ ისე ეს 400 subscribe-ი
არის სუბტიტრულებული ნაწყვეტები, ანუ ერთი წელი წვალობდიო 400 საბსკრაიბი ამიგოებია თუ არ გიათ. დაათვალიერეთ ჩემი ყველა ვიდეო, არ ხსია ეს დადებილი 155 ვიდეოზე მეტი მგონი და თუ ვინ დაათვალიერეთ და გაიგებთ ამ ყველაფერს. მოგე კიდევ მინდა ორი განცხადება გავაკეთო რაღაცაზე, ანუ პირველი ვიტყვი პროვოკატორზე, ანუ პროვოკატორი არის იუთუბერი, რომელსაც თხილავთ ავისი ქართველი იუთუბერის უძახა ცუკნები და არ აგინა კიდე და რატო ვაფშე აზია რა ვარ. თხილავთ და მაგის გამო გეიმინგ ფისი და ჯოგემე ჰოლიკმა მაგას ბევრიც აგინეს მაგის გამო და როგორც ვიცი და როგორც მაქვს ნაყურები ჰანიბალის არხზე, ანუ გეიმინგ PC-ის არხზე ვიდეოები წავშლიათ და არ ვიცი ვინ იქნებოდა ხა სხვა რო მაგის გარდა, მაგის ვიღაცების გარდა, და ვიცი. და კიდე მეორე მინდა ეს, ანუ ლუკა XD, ანუ იგივე GeoGamer XD, ეხა წერი All Game 407 subscribe იყავს და მოვატყუა რომ ანუ შენო 13 წლარათო გაყიდიე ფორმასო ლევთ 4 დედურსო და 3 ისკოს რაღაცაო მოკლედ გაუკეთე ყველაფერი, მაგრამ გადამოვიდეს ვთქვათ და ვაფშე არ მოუცია და ამიტომაც თუ უყურებ ხა ვიდეოს, ან ვაფშე თუ შემოვიდა სტრიმზე, მე უკვე დავალეპარაკებ მაგაზე და ნუ ეს მინდა სულ მეთქვა. ეხლა გადავიდეთ თამაშზე და ვითამაშოთ. აუ შედავა შენს ახლაზე რომ კარგი მინდა, მაგალს აქ ევჯი მოქს ახლა შეეული ამ ადგილზე და აუ ისა ეს ადგილი შეცვალა ეს თუ არა, ეს ის ადგილი არა. სწავალ მაშინ აქეთ სადაც ადრე ვაშენებდი სახს, ანუ სადაც პირველ ეპიზოდში და სადაც შემაშენ სახლი გავაშენებ, ეგ იქნება რა. მოკლედ მომენტი დავაპაუზებ და ეხლა დავუმდე. ანუ ყველას დავუმდი, მართალია იმ ადგილს ვერ მივაგენი, ანუ ვერ ვიწვალე, მაგრამ ვერ მივედი მაინც და გავაშენებ ეხლა. პირველი სახლი ანუ რაც მოვაშენ იქნება ეს, რომელსაც ანუ ცოტა მატერიალი უნდა და ამიტომაც ამას ვაშენებ. კიდე აუ კიდე რა უნდა მეთქვა, არ ვიცი მოგეთ, მე კიდევა თოკი ესე კიდევა ერთი ყვა, აი ესე შემიძლია ეს გავაკეთებ, ესე გავაკეთებ და აი ესე მორჩა მოკლედ ეხა ეხა რა ხდება, ავიღებთ ამაჯერს და მოჭვით ხეს მალე. ნუ უცებ იმასთან შედარებით უფრო მალე, ნუ მართალი ნელია, მაგრამ დემიჯი აქვს ძალიან დიდი, ანუ ზიანი აქვს დიდი და ბევრ სიცოცხლესაც აკლებს ზომბებსაც. აია რა თქმა უნდა, შენებში მოდერნ ექსაც ავიღებ, ანუ მოდერნ აჯახსაც, მაგრამ ავიცი ნუ ვიცი სადაც უნდა ვეძიო, მაგრამ ადგილი ავიცი ზუსტად რომ ნახო ის ადგილი სადაც მე ავიღე ერთხელ ის ნაჯახი, აუცილებლად ნახა, მაგრამ ავიცი ხა სადაც დასაბარკავში რო წასულა ზუსტად ავიცი სადო. მოგე დავასეიოთ აქ ჯამები რაღაცა მოგეკეთებულია, ამიტომაც არ იმას ამ არ ნუ რავი მოგიხარ ხა, ანუ არ წავშლი ტუშ თუ მაფს თუ რაც გია უკვე ესენ გააყვითლა კიდე რაღაცები აქ გამოყვითელია, რავი კიდე რა გავაკეთე, მაგალითად გავაკეთე მოდი გავაკეთოთ კურდღლების მახე, რომელსაც 32 აი აქ არის 32 მშოხი უნდა დანერვია, რა თქმა უნდა, აი ახლა ვთქვათ
აბორიგენების ადგილი არისო, ანუ ბაზაო და აგიჩე ვარ წაფიდე, ნუ ეგ ვისი, რა თქმა უნდა, ეგო ფორესტ უკვე ერთი წელი ვთამაშობ, რა თქმა უნდა, მეცოდინება. მაგრამ მადლობა ჩემისთვის, მაინც რომ მითხარი, იმიტომ რომ ბევრი ესე რჩევებს ამაძლებს და რაც ცუდია და რა ვიცი, მადლობას კიდე მაინც რომ მიჩიე. მიეცი subscribe ჩემს და გავაგზავნებ ამ ფოსის ვიდეოებს, რომელიც ვიციო მოგწონს, იმიტომ რომ რა მოგწონეს ახლა ჩემ ვიდეოს ნალის არ უყურებდა. ესე აგვაკლდება 22 ხე, 22 ჯოხი, მაგრამ ახლა აგვაკლდება 14. იმედი ისიც მოკლეთ. დიახ. ეხა ისინი გავაკეთოთ ყველაფერი. ეხა ვიდეო ზომბი, რომ საჭმელია, რომ მართალია საჭმელი მოაქვს, ეხა და ისე ვეთ აი აქ მოაქვს საჭმელი მოაქვს, რა აი ეს ვიდეო აუც აი მოგალთ ეს ანუოდ რაც ან ყველა ჯოხი ჭიდება უნდა ვაგო 14 აუცილებლად ამ უნდა გავაკეთო ის ყველაფერი ამ შეთ კიდე დავეწე შემდეგში უკვე დიდი საფცა შემიმოს მეორედიც აქვს კვეთი თავაშინი და ვაპირებ შო კიდე ოიც ამას ეს არის ვაპირებ შო კიდე ტრიად შემოღობო იმით ქვევით ანუ ხობი გავაკეთო ქვევით რომ ჩემს კაი გამოვა ესე გავაკეთო და ამში ყოველ შემთხვევაში და როცა იდეები გამომდევა, ანუ როცა უკვეყრებს გავაკეთებ, შეგიძლიათ თქვენს მიჩნიოთ რომ რა გავაკეთო და გავაკეთე დაუცველებად, ან და შეიძლება როცა ყველაფერი გამოიწულება მეორე სეზონით დაიწყო, ამში. ну велосипедზე რომ დამოკიდებული ან თუ მოგეწონებათ ეს ტრანსები, ну რა თქმა უნდა, თუ არა და მაშინა დავაგდო. ისე ზონდიო და ოშენ კენი პოტასო სო ეგა ეხა ჭირდება ცეცხლი დოსაჭრეშო და აი ეს ეს არის ყველაზე კარგი ჩემი აზრით სახლებისთვის ეს ტრანსების ესეთ რაღაცებისთვის თუ ჭირდებათ, გამოგადგილოთ ეს, რომელსაც ახლა მივაშენებ. იმიტომ რომ პატარაა და კაია, ნუ აპდეითი ის არის ამ რაღაცაში, ამ ახალ ფორესში ძალიან დიდი აპდეითი ის, რომ ანუ როცა ბევრასაც დაწვავთ, ხო შემდეგ უკვე მისთვის იმყევა ეს ცეცხლთვა, სანამ მას ძალიან ცუდია და მეთანხმებით ალბათ ბევრი, მაგრამ ახლა ესე გააკეთეს ამ თამაში მქონელებოდა. ესე ეს ესე და საათი რომ ქონდეს დავფრთოთი დინამიკს, მაგრამ არ აქვს საათი. ეს დაჭირდება. ეს არის არმორი, ანტიკეტება, დასაცმელი აიყო ანტიკეტება, საკვები, ან რომელიც სიცოცხლეს მიმატებს, ამინდა ჭამატყურეს იმ ენერგიას მიმატებს, სიცოცხლეს მიმატებს და ამეტირას მიმატებს სხვას. ეხლა დაგჭირდება, მოდი დავეწყოთ ამ შენება. დიოშენოთ აი აი ყოსა
მეგონი ამ ცეცხლთან ახლოს, მაგრამ ეს ცეცხლი დაინტერესდა ამაზე ენერგიულად და ეს დაემატა ახალ იდეა რამაგად ჭამს ხოლმე სამოგვარი. დავიწყოთ ხეებში და დავთავებ რა ახალ ეპიზოდს ან ახლა ცოტა ხანში ან ცოტა ხნის მომწვი და ვაფშე რა დიდი რა გაიწეროს ვიდეო, მოგჩები ამისი ვიდეოს და ნუ აიხნევა რა. შემდეგ თუ მოგინდებათ გაგრძელება, დაწერეთ კომენტარებში და აიხნევა. ყოველთვის აუცილებლად ამ თემებია, რომელსაც ამბებ, ამ ჯიჟიოთა რა. ისე კაიცარი ამ ტყეში ოდაობი ამ და არა იქ, ნუ იქაც ბევრი რაღაცა, ამ ბევრი ხეებია იქაც, მაგრამ ამ ტყეში უფრო მგონია, რომ უფრო კარგი ასები იქნება. ეს დამჭირდება, ესეც დამჭირდება, ესეც. და უნდათ ხამოჭად ხე უფრო სწორად დავამკვიდრე. ხამდება როგორც ხედავთ და ამ ერთი იდეა ვთქვი ის არის, რომ ამ ვერსია 07-ში როცა გადავიდა ვიდეო ძალიან შეიძლება და იმისი რომ ამ თან პატარა ვიყავი ერთი წლის წინ რომ შედარებით ხარო არ მეწყდა რა მაინც ვიყავი და მეშინოდა იმის რომ ანუ რომ არ თენდებოდა რა თამაშის დროს როცა ხამე იყო და ჩემ გვერდით ზომბის ამ ახლოს როგორც მაინკრაფტში არ თენდებოდა ამიტომაც რაღაცა ხმები ისმოდა და ცოტა მეშინოდა კიდევაც აღიარებს და რა გამოვასწროს ახლა და ესეთ ხმები აღარ ისმის როგორც აია და ამდენი საუბრობ აქ ერთი მოი რადგანაც დავუმე აქ როგორც აი საჭირო შეიძლება ჯერჯერობით ამ ჭირდება მას შეჭამოს ენერგიას მომდევს აია მოგეთ თუ შეიძლება ესეთი ისრების დაფრთვა ან სათავზოვანების დაფრთვა არის ის კეთება ესე ან ერთ ამოსაიდეთ მეორე ამას ა ოიცა ოიცა წესი ეს უნდა კეთებოდეს და ახო არ ვიცი ესე კეთებოდა მაგრამ თქვა ახლის ვერსია და ახლა კეთება მოგეთ ა კიდე აქ ეს ამაი ადგილებში მოიპოვება ესეთი რაღაცები, ანუ ანწყალში იქნება დასავლელი და ანწყლის ზემოთ, არის მოგერ. და რა დღესთვის სულეს იყო, იმედია როგორც ამში დევთ, როგორც ამში დევთ, ძალიანკეთ ჩემი ახლი დასავლელი და გაუზიარეთ მშობლებს, ხოლო ჩვენთანაც შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. აბა მოგერ.